Andreas reklamiert da gestern über die Tamashii, also die Kuyama's Eye Wire. Da am Tamashii steht Neuronების გაფერადება, ესე მარტივად რომ ვთქვა, მაგრამ საქმე უფრო თუბად არის და ნახავთ, ანუ რაშია საქმე, ხო? ეხლა, ანუ სანამ თვითონ თამაშის მექანიკაზე გადავალთ, ხო? ანუ ერთი ის ყვით, იმდან წინის და ნეირომეცნიერებაზე ის რა თქვა, რომ აზრი ქონდეს ამ თამაშის ახსნას, ხო? რაც კონექტომი რა არის და აი წინის ვიზუალიზაცია როგორ ხდება, ხო? კი, მეთოდოლოგიაში მაგით დავეწყოთ და მე თამაშზე გადავიდეთ. მეთოდოლოგია ნეირომეცნიერებაში რაც გამოიყენება ყველაზე გავრცელებული არის მაგნიტური რეზონანსული სკანირება. რაც გულისხმობს მაგნიტური რეზონანსული სკანირება გულისხმობს ტვინის დასურათებას, ანუ ატლასის შედგენას, ან არა მარტო ტვინის, არამედ ნებისმიერი ორგანოსი. უბრალოდ ნეირომეცნიერებაში ცხადია გამოიყენება ტვინის დასურათება. ეხლა ეს მაგნიტური რეზონანსული სკანირება, ეს არის მოწყობილობა, რომელიც შედგება დიდი ცილინდრული მაგნიტისგან. და ნუ გარკვეულ პროცედურების გავლით ხდება ტვინის დარუკება. თავიდან ხდება ტვინის სტრუქტურის შედგენა, სტრუქტურის დარუკება, დასურათება ხდება. თუმცა არის სხვა მეთოდიც, რომელსაც ქვია ფუნქციური მაგნიტური რეზონანსული სკანირება, ინგლისურად fMRI, რომელიც ასახავს სისხლში ჟანგბადის შემცველობას. ანუ ეს იდეა შეგანახოთ რა წარმოადგენს ეს მეთოდი. როდესაც ტვინში რაღაც მოქმედება ხდება, მაგალითად ინფორმაციის გადამუშავება, რაღაც აქტივობას რო ახორციელებს ტვინი. იმ დროს ამ აქტივობისთვის საჭირო ტვინის უბნებს ააქტივებს. ეს გააქტივება ნიშნავს ჟანგბადის გამოყენებას, ჟანგბადის მიწოდებას კონკრეტულ ადგილას სისხლში. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ეს სისხლის ჟანგბადის გაჯერება დაკავშირებული არის იმ ადგილას, იმ უბანში ნეირონების აქტივაციასთან. ეხლა ჩვენ ხედავთ, რომ თითქოს ეს ძალიან დეტალური არის ეს რუკა, რასაც ხედავთ ხო ჩვენ. თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ ტვინი არის ძალიან კომპლექსური ორგანო, ის შედგება დაახლოებით 86-დან 100 მილიარდამდე ნეირონისგან. და ეს არის ძალიან დიდი ქსელი, რეალურად ეს არის დიდი ქსელი ნეირონების. და თავდაპირველად ეგონათ, რომ ტვინის სტრუქტურა იყო, ტვინი ორგანიზებული იყო უფრო იერარქიულად, რაღაც სიგნალი თავიდან დაბალი საფეხურიდან მიეწოდებოდა ნელ-ნელა ზედა საფეხურზე ან პირიქით. მაგრამ შემდეგ და უკვე ეს ბოლო პერიოდში დაახლოებით 20 წელს ჩატარდა კვლევა, თაგვზე თუ არ ვცდები, აღმოჩნდა, რომ სიგნალი, რომელიც გადაეცემა ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე, გაივლის ძალიან დიდ ქსელს, რომელიც არ არის ძალიან მარტივად ორგანიზებული, ასე იერარქიული ორგანიზება არ არის. არის უფრო ნეირონული ქსელები, არის ნეირონული ყულფები, რომელსაც ეს სიგნალი გაივლის, და ეს ქსელი უფრო მეტად გავს, თქვა, ინტერნეტს, ვიდრე რაღაც მარტივ იერარქიულ სისტემას. და ეხლა იმისთვის, რომ ესეთ ნეირონების დონეზე, ამ ნეირონული ქსელების დონეზე მოხდეს ტვინის დარუკება, ანუ ატლასის შედგენა, ამისთვის 2010 წელს შექმნეს ადამიანის ტვინის კონექტომის პროექტი, და ამ პროექტის ნაწილი არის ზუსტად ეს პროგრამა თამაში iWire, რომელსაც ახლა შენ განიხილავ. ხო, ამაზე გვექნება საუბარი, ანუ ართაც რთული საქმე ამის ვიზუალიზაცია, ხო, ამ ტვინის უფრო ევროპის შექმნა. ასე მახსენდება ახლა ესეთი მაგალითი, ხო, აი თქვა ამ სახით ტვინზე ინფორმაციის ცოდნა, იგივე რა თქვა სოფლიოს რუკაზე, რომ ვიცოდეთ, აი თქვა მარტო კონტინენტების ადა, ხო, აი თქვა აფრიკასა და აზიასა და, ხო, არა, კონექტომი ისეთი რაღაცა, ანუ გულისხმობს ყველა ნეირონის, ანუ ტვინის ყველა ნეირონის ცოდნას სად არის და ყოველი ნეირონი სხვა რომელ ნეირონთან არის კავშირში. და რუკასთან მიმართებაში კონექტომი იგივე რაღაცა, თქვა, რა Google Maps-ზე შედიხარ და შეგიძლია ნახო კონკრეტული ქალაქი, ნახო, ხო, ეს სათავე საქართველო, მოდით ნახოთ საქართველო, აგერ, ხო? და უცა შეგიძლია ნახო ამ ქალაქში სახლები, შეგიძლია ნახო და ქუჩები და ის ბინიკები და ასე შემდეგ, ანუ ყველა ადამიანს თავი კონექტომი აქვს თავისი, ასე ვთქვათ, ხო? და ეს 7 მილიარდი ადამიანია, 7 მილიარდზე განსხვავდება ერთი მეორისგან. და წარმოიდგინეთ ახლა 7 მილიარდი რუკა რო იყოს დედამიწის, ხო? მაგრამ ხელა სამუშაოა გასაკეთებელი. თან როგორც რაკეთ ვთქვა, ადამიანის ტვინში ნეირონების რაოდენობა 86 მილიარდია, ხო? და მეტიც ის სხვა უჯრედების და იგივე კავშირები ნეირონებს შორის 10000-ში მეტია, ხო, ნეირონების რაოდენობა. რუკის გაკეთებას რო შეადა, რომ მაგნიტური ქალაქი ამ დედამიწაზე არ არის, ხო? ანუ ეს შედარებას დაასახავს იმ სირთულეს, რაც არის ამ ტვინის სტრუქტურის შექმნა, ხო?
ამიტომ ახლა შეგვიძლია პირდაპირ თამაშზე რო გადავიდეთ, ანუ ჩვენ ნახეთ რა მნიშვნელობა აქვს ამ კონექტომს, ან მეცნიერების განვითარებისთვის და პრინციპში ამ თამაშში რა ხდება, რომ ესა როგორც გასაფრთხილებელი ხარ ბავშვობაში რო ხონდა რაღაც ნახატი იყო, კონტურები იყო და უნდა ამ კონტურების შიგნით რაღაც ფერები მიგონიშ, ხო? ახლა დავიწყოთ, ეს ნეირონი იყო და ერთ-ერთი ნეირონის ამ დაბოლოება გვიჩვენა მის ერთ-ერთი ფესვი, ასე ვთქვათ, და ამ ადამიანი და კომპიუტერი ხო ამ თამაში მუშაობს ერთად. ანუ კომპიუტერმა რაღაც თავიდან დასაწყისი მოგცა, რაღაც ნაწილი კი შეგებილია, ხო? და ჩვენ ახლა ვიყურებთ აი გაგზელება სადეკლი. აგერ შეგვიძლია ეს მარჯვენა მხარეს ნახოთ. ანუ პრინციპი როგორია, შეხედეთ. აი ეს რაც არის შავად, ხო, ეს არის მოდი ეს ვთქვათ ამ ნეირონის კანი. და რაც არის ნაცრისფრად, ეს არის მისის ხეული და რაც არის ხეული, ხო, აი უნდა იყოს გაფერადებული. მისთვის აღვნიშნოთ, რომ ეს არის ამ ნეირონის ნაწილი. ანუ ჩვენ ახლა ვუყურებთ რაც კონკრეტულ ნეირონს და მეტიც ანუ ჩვენ ვუყურებთ ამ კონკრეტულ ნეირონის რაღაც ერთ მეასეთს. და ვეძებთ ამ მეასეთს როგორი ფორმა აქვს. აი თქვათ აქ, ხო? მაგიდან ხარეს რომ ნახოთ, აი ეს ხაზი სავარაუდოდ არის ამ ნეირონის გაგრძელება. და ჩვენ ვაფერადებთ ამ ნაწილს და ვიყურებთ რომ აი როგორ რაც ფორმას იძენს და უფრო გავს ამ ფესვის ფორმას იძენს, ხო? აქ უნდა გავითვალისწინოთ არ შეგვეშავოს რაღაც. აი დანარჩენი რასაც უყურებთ, ხო? რაც არის გაფერადებული და ეს გაფერადებას დავაპირებთ, არის სხვა ნეირონები. აი თქვათ აქ დავაჭირო. შეხედეთ, რაც გამოჩნდა სხვა მილი. ანუ ეს არის სხვა ნეირონი, ეს არ უნდა გავაფერადოთ. ამ თამაშ თავისი ასწესები აქვს, რომ როცა დარეგისტრირდებით შეგიძლიათ ნახოთ. ნუ ჩვენ მოდით აქ დავასრულოთ, ხო? გაგრძელება ექნება. ნუ თქვათ ეს მოუჩი, ხო? ვაჭრობთ submit და ამ გაკეთებულ ან გაფრაზებულში რაღაც ქულას გვაძლევს და ეს რეიტინგები არის, ყოველგვარი ყოველგვარი ფერების მიხედვით და ერთ ნატოს რო გააფერადებთ, გადავიხარ შემდეგს. პრინციპში ეს არის სულ, ანუ რაც ან თამაშის მექანიკას რაც შეეხება, ერთი კიდე მინდა გიჩვენოთ, მოდავთ ბეჯების სისტემა არის, თქო თქვენი თამაშის პროცესში შეგიძლიათ რაღაცები ბეჯები მიიღოთ შესრულების მიხედვით, აი თქო ერთი წელი თუ ხართ ამ თამაშში და თქო 10 კუბში თუ იყოთ ნეირონები და ასე შემდეგ. პრინციპში ეს არის. ერაკლი მოდი ახლა თქო რითარი, ანუ როგორია დეტალი საინტერესო ნახეთ თამაში, აი თქვა განათლების სფეროში ხო, იგივე სკოლაში თქვაგან, როგორ შეიძლება ამის გამოყენება. ალბათ პირდაპირში ის იქნება, რომ მასწავლებელს თქვა ბიოლოგიის მასწავლებელია, უნდა ახსნას ნეირონი რა არის და შეიძლება ეს თამაში შეთავაზოს, როგორც დამატებითი მასალა, როგორც დამატებითი წყარო ამ ნეირონის ნეირონთან გაცნობისთვის, ხო? და ამისთანავე ძალიან კარგი არის დამხმარე იმისთვის, რომ იმის ნაცად რომ ნახო ნეირონის ნახატი ან რაღაც ხელოვნურად გაკეთებული რაღაც მოდელი. კარიკატურა, შეგიძლია რეალური ნეირონი ნახო სამგანზომილებაში. ანუ ხო რეალურად ჩვენ ამ სკოლაში ასე მოხდოთ, რაღაც ძალიან მარტივი რაღაც უჯრედი იყო მისი პირწვი. ანუ უჯრედი იყო და ანუ ბირთვი იყო და ქონდა რაღაც შეძლებით ერთი ფუნქცია შეიძლება რეალურად ხო რასაც უყურებთ, ანუ ნეირონი უფრო კომპლექსური და უფრო რთული უჯრედია. კაი, დამატებითი ინფორმაცია ამ თამაშზე და კონექტორზე იქნება ვიდეოს აღწერაში. ნაპესიფისურ ეს არის. რობის.